ქალაქი ხობი თავისუფლების ქუჩა 3. ეს არის სახლი, რომელიც 70-იან წლებში ააშენა ბაბუჩემმა. სახლი 1.5 მეტრია დაკეტილია და ამ სახლთან მიმართებაში მაქვს დიდი გეგმები. ლევან ჯობავა ჟურნალისტია. ის წლების შემდეგ ხობში ისევ დაბრუნდა. უკვე 8 თვეა, რაც ხობის საკვირაო სკოლა არსებობს და ლევან ჯობავა მოსწავლეებთან ერთად სოციალურ შემეცნებით, გასართობ და სპორტულ პროექტებთან ერთად ხობის მიუსაფარ ცხოველებზე ზრუნავს. როცა ჩამოვედი აქ, მე 29 მარტს ჩამოვედი და 20 ივნისს დავიწყეთ. 20 ივნისს რო დავიწყეთ, ნელ-ნელა მივხვდი, რომ თბილისში დაბრუნება აღარ მინდოდა რა. მინდოდა ყოფნა, მინდოდა ამ ბავშვებთან ერთად მუშაობა და ურთიერთობა და პანდემიის პირობებში იმდენი რამე მოვახერხეთ. ძალიან ბევრი ტურნირი გავაკეთეთ, ძალიან ბევრი შემეცნებითი ლექცია გქონდა. ბევრი, ანუ მაგრა ვიმუშავეთ რა. და თან რეგულაციებს ვიცავდით სულ. ხობის საკვირაო სკოლის მოსწავლეების რაოდენობა მუდმივად იცვლება. ლევანის თქმით, ასაკი და სქესი შეზღუდული არ არის. მათ აქვთ სრული თავისუფლება, მაგრამ აქვთ ვალდებულებები. იმიტომ რომ სკოლა შენ თუ გაძლევს საშუალებას, რომ მიიღო განათლება, გაერთო, გაჯანსაღდე და ასე შემდეგ, შენ გაქვს ვალდებულება, რომ თვეში ორჯერ აჭამო ცუგებს, თვეში ორჯერ დაასუფთავო შენი ქალაქი, თვეში ერთხელ მოიტანო შენი პროექტის იდეა და განხორციელებაზე ერთად ვიმუშაოთ და თვეში ერთხელ მოიფიქრო რაღაც სახალისო შეჯიბრი. ხობის საკვირაო სკოლაში კვირადღე ქალაქის დასუფთავებით იწყება. ლევანმა აღვიხსნა, რომ საკვირაო სკოლის იდეაა ბავშვებს მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე მოქალაქისთვის საჭირო მაგალითები აჩვენოს, რაც გულისხმობს გარემოზე, გარშემომყოფებზე ზრუნვას, სიახლეების დანერგვას. მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მოსწავლეები თავად სწავლობენ, როგორ მოაწყონ გასართობი, შემეცნებითი, სპორტული აქტივობები, როგორ უნდა გაუფრთხილდნენ გარემოს და მიუსაფარ ცხოველებს. ქათამა, მავნე, სკარფეისა, ლონდრე, კოსტუმა ხობის საკვირაო სკოლის მიკედლებული ცუგები არიან და ყველა აქტივობაში იღებენ მონაწილეობას. ეს არის მთელ ხობში ყველაზე მავნე ცუგა. ქალაქის დასუფთავების შემდეგ ხობის მიუსაფარი ცუგების გამოსაკვებად მივდივართ. ჩვენ ცუგებისთვის კანის დაავადების საწინააღმდეგო წამალი გვაქვს წამოღებული. ლევანი და მისი მოსწავლეები ხობის მიუსაფარ ცუგებს რეგულარულად კვებავენ. ხობში მშიერი და გამხდარი ცუგა არ შეგხვედრია. ათამდე ძაღლს კანის დაავადება შევნიშნეთ და ცუგებს წამალი დავალევინეთ. ამ ბავშვებთან ერთად კვირაში ერთხელ ჩვენ წილი პასუხისმგებლობა აღებული გვაქვს, რომ ამ ძაღლებს მოუვაროთ. და როგორ რატო ხდება, რომ ეს ძაღლები არ კვენენ სკოლის მოსწავლეებს და არ გვერჩიან? იმიტომ რომ ჩვენ შევცვალეთ მიდგომა ძაღლების მიმართ. ლევანმა ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ ხშირია მონადირე ჯიშის ცუგების ქალაქში მიტოვების ფაქტები. ჩვენი ყურადღება ახლად მიტოვებულმა პოინტერმა მიიპყრო. ცუგა სავარაუდოდ კანის დაავადების გამო მიატოვეს. ის ადამიანთან ურთიერთობას მონატრებულია და გვეხუტება. ცუგას მოვეფერეთ, წამალი დავალევინეთ და დავაპურეთ. სკარფეისა ხობის საკვირაო სკოლის მიკედლებული ცუგაა. ძაღლი მძიმედ ტრავმირებული იპოვეს. მას თავსა და თათზე ჭრილობები ჰქონდა. მისი მდგომარეობა იმდენად მძიმე იყო, არავის ეგონა თუ გადარჩებოდა. აი სკარფეის. მოდი სკარფეის ორჯერ წავიყვანე ზუგდიდში. იქ გავყეთ თათი შაბოთას. თავზე ნაკერები დააქვს. და არ გვეგონა რა რომ გამოძრებულიყო. გამოძრო. ფასიაძია, შარზია. ეს კი ბროლია, რომელიც ლევანმა გადაარჩინა და დღეს მასთან ცხოვრობს. თბილისში შეხვედრი ვარ ქუჩაში. მიუსაფარ ცუგას და მიჭმევია, მიყვარს ძაღლები, მაგრამ ესეთი აქტიური შეხება არ მქონდა. მე გავიგეთ, დავიწყეთ დაკვირვება, რომელ უბანში რომელი ძაღლია, იქ ვინ მართავს სიტუაციას, იქ ვინ ვის ერჩის, აი რომელი ძაღლი არის საშიში და ერთხელ გვინდოდა რომ სრული აღრიცხვა ჩაგვეტარებინა და სენატის და ხობის საზღვარზე მივედით და ვიპოვეთ ბროლია თმაგაცვენილი, გამხდარი, შეშინებული წამოვიყვანეთ სახლში. ჩვენ შეიძლება ძალიან ბევრი პრეტენზია მოვისმინოთ ადამიანებისგან მიუსაფარ ცხოველებზე,
მაგრამ მიუსაფარი ცხოველები ვერასდროს ვერ გვიყვებიან იმ საშინელებებზე, რასაც ადამიანები შეადიან რა. ხობის მიუსაფარი ცუგების რეგულარულად გამოყვების შედეგად შემცირდა დაკბენის, აგრესიული ქცევის, ადამიანებისთვის სურსათის ხელიდან წართმევის ფაქტები. რადგან ცუგებს აღარ უწევთ გამალებული ბრძოლა გადარჩენისთვის, მათ იციან, რომ მზრუნველი მიმკეთლებლები დააპურებენ და მხოლოდ აგრესიას არ უნდა ელოდონ ადამიანისგან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ცუგების მიკეთლება და მათზე ზრუნვა. უსაფრთხო თანაცხოვრებისთვის მეგობრული გარემოს შექმნა. ბოლოს კი მოსწავლეებს ვკითხეთ, შეიცვალა თუ არა მათი განწყობა მიუსაფარ ცხოველებთან მიმართებაში, ხობის საკვირაო სკოლაში სწავლის შემდეგ. ხობის საკვირაო სკოლა უფრო მეტად მეგობრული და კეთილმოსურვენი გამხადა ძაღლებისადმი. რამდა ვეკლოფარ ვარ და არყდა ეგეთ. მინდა რომ მეწყავდეს სახში ძაღლები. ძალიან შეცვალა, უფრო მასწავლა რომ რაოდენ უნდა დავაფასოთ ცხოველები და როგორ უნდა ვიზუოთ მათ, როგორც ადამიანებზე. ჩვენ თათების იმედი ვართ.